დღება თქვენს წინაშია აზერბაიჯანის ქართველი ვარსკვლავი მანენა ჯაფარიძე შვილიკოსთან ერთად. არიკა სტუმარია, დახვდი? ძალიან მიხარია მანანა რომ ბასტებუბუს სტუდიის სტუმარი ხარ და დარწმუნებული ვარ რომ ამ გარემოში საკმაოდ კომფორტულად გრძნობ თავს, იმიტომ რომ შენი ბავშვობის საუკეთესო წლები ამ სტუდიას უკავშირდება. ნამდვილად ასია. მე კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ ბასტებუბუ ეს არის ზღაპრული სამყარო, სადაც ნებისმიერ ადამიანს უხარია ყოფნა და მოხვედრა, ალბათ ბევრი სოცნებაცაა. ეს ამონება ალბათ ფულს არ უნდა მოვაკლო. რასაკვირველია და ამასაც ვაკეთებ მთელი ოჯახი და ერთი პატარა ორი თვის ბიჭი კიდევ იზრდება ვაჟი და იმედია მომა ალი ბასტიუბუელი ძალიან მიხარია და გავა ალბათ გარკვეული პერიოდი და მასაც კიდე უფრო ახლოს გაგვაცნობთ როგორ თქვენს ქალიშვილს. დიახ, ეს გახლავთ ელისა, ანუ ელისაბედი. ნამდვილად ასე ქვია ჩემს გოგოს. ულამაზესი ზღვისფერი თვალებით. გამარჯობა ელისაბედ. გამარჯობა. მანანა, გვიამბეთ, როგორ ცხოვრობთ, როგორ ხარ? მე ბედნიერი ვარ და უბრალოდ მე ვინატრებდი, ვიოცნებებდი, რომ ყველა ჩემზე ბედნიერი იყოს, იმიტომ რომ ამაზე მეტი ბედნიერება თუ არსებობს, არ ვიცი. უღრმესი მადლობა. ორი არაჩოლებრივი შვილის დედა, იყო არაჩოლებრივი მომღერალი. გინეცელი. და ელისაბედი და მანანა დღეს ჩვენ შეგვისრულებენ. ეს არის ლიზიკოს ელისაბედის ჩვენი ლამაზი ფერიას და პრინცესას ოცნება. როგორც ალბათ ბევრი ლამაზი გოგოს და ლამაზი ფერიას ოცნება. სიმღერა რომელსაც ეწოდება Let it go. Let it go. სიმღერა რომელიც ყველას ძალიან გვიყვარს და იცით ლიზის დაბადების დღე ექნება მალე და ამ სიურპრიზს თავის მეგობრებს და თავის თავს უძღვნის. დიახ, მიუძღვნის ასე. ამა წინასწარ გილოცავთ დაბადების დღეს და სცენაზე გხოვთ. ბანახეთ. Snow glows white on the mountain tonight, not a footprint to be seen. A kingdom of isolation, and it looks like I'm a queen. The wind is howling like the swirling storm inside. Couldn't keep it in, heaven knows I tried. Dolete. Some distance makes everything seem small, and the fears that won't control me can get to me at all. It's hard to see what I can do, put us all limits and break through. No right, no wrong, no rules for me. I'm free. Let it go. Let it go.
Bravo! Bravo! ჩვენი საჩუქრები მიიღეთ. ყვები შენ. შენ და შენ ძამიკოს. ები დღეს გისრებ ჩოკი-მოკი. აი, კარგია. აქეთ გამოიხედა. აი, ჩიტი გამოიხედა.